აქვს მამული შვილებს ხმალი ვიყიდოთ მტერს რომ დაუხდეთ ისეთი ჯიბი თუნდა მოვიდეს რომ ჩემს iPhone Switch-ი მოუხდეთ ნატოც კარგია რუსიც კარგია გამოიცვალეს 7 პარტია თუ გინდა კიდევ 7-ს გამოვიცვლი ეგ არის ნახტი დემოკრატია დაიწინე დაიღვიძე დავე დავრეჭამე მერე ერი დღე და ღამე ფიქრობს შველე ბარამე შველე ბარამე ერთხელ საქართველოში ever შველე ბარამე შველე ბარამე ერთხელ საქართველოში არასამთავრობო ლიდერი კოკა აბაშიძე ძალიან მაგარია უბრალოდ ერთხელ ფისოსთან ეთერში საყურე მოიხსნა და კინაღამ სისხლისგან დაიცალა. სამი წამილები არამდე, 2, 1, ეთერში ხარ. მოგესალმებით სურფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ფისო ბატკოვერის ტოქ-შოუ და ჩემი დღევანდელი გადაცემის თემაა ჩინოვნიკთა ხელფასები და პრემიები. გისმენთ ბატონებო. თქვენ გელაცოდეთ ჩემო ფისო ამ თემის შერჩევაში რა. გააყოლიფეს ქვეყანა ამ წურბელებმა რა ამბავი ამდენი ხელფასი, პრემია, დანამატი. ვერ გავიგე რა რემონტი, მანქანა, თალკე ჯიპი, აგარაკი ზღვაზე, აგარაკი მთაში, საკანცელარიო საქონელი, ტუალეტის გაღალდი, ცხელი წყალი, ცივი წყალი. ყავა, ფანტა, კოკაკოლა, სპრაიტი, დიბალი, რა უთავრებ? დაამთავრეთ ერთი წამით. რასაც ახლა თქვენ აკეთებთ, ეს არის ცარიელ ჭიქაში ქარიშხლის სატეხვა. იმისათვის, რომ ჩინოვნიკმა იმუშაოს კარგად, მას უნდა ქონდეს ხელფასი, პრემია, დანამატი, ტელეფონი, ბენზინი, მანქანა, საკანცელარიო ნივთები, ჯიპი, ყავა, ცხელი წყალი, ცივი წყალი, რემონტი, სპრაიტი, კოკაკოლა, დიბანი. აი ეს არის აუცილებელი. დაამთავრე? დიახაც დაამთავრე. მერე რასაკეთე? რატო, რა შეგეკუთვნის? რასაკეთე მაგის? საიდან მოეთრიეთ საერთოდ? ან ნამუსი სადგავ, განსინცის სადგავ? რა ნამუსი, რა სინდის? დაამთავრებინე, კაცო, ერთი წუთით რა. კაცოდეს დაამთავროს, გისმენთ. დაამთავრეთ? დაამთავრე, ხო. აი თქვენ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან ბატონო ჯვებერა. ხელისუფლებაში ხო აპირებთ მოსვლას? ვაპირებ კი არა, მოვალგიდევაც. და როდესაც მოხვალთ ხელფასი არ გჭირდებათ? ხელფასი ბიჭო, ვის არ ჭირდება? ოჯახი მყავს, არ ჭირდება. და 1000 ლარი როგ ექნებათ, პრემიას არ გამოიწერთ? 1000 ლარი რა ფულია, ერთი ვერ გავე, მარტო ბავშვების მომზადებაში მჭირდება. და ტელეფონი? ნუ ეხა ტელეფონი ვერ გავე, კომუნიკაციის საშუალება, რაღაცა უნდა გადავრიგო, გადმოვრიგო რაღაცა. აი ერთი ბენზინი, მანქანა. გამაგიჟებს ეს კაცი კაცოა? ვერ გავიგე რომელი მანქანა დადის ერთი საწვავის გარეშე. და კი მაგრამ როდესაც მოგიწოვენ საზღვარგარეთიდან მივლინებაში. რომში, ლონდონში, პარიზში თქვენ არ წახვალთ სხვა ქვეყნებში მივლინებაში? ნუ ეხა ბიჭო თუ დაგპატიჟებენ ქართველი ხარ და მასპინძელს პატი უნდაცე. ბოლო-ბოლო უხერხულია, უნდა ჩაგვიდე, ამა რა უნდა სმოდი. მე ვერ გავიგე ბატონებო, თქვენ რას ამბობთ, როდესაც პენსიონერის და მასწავლებლის ხელფასი ასეთი დაბალია? ჩინოვნიკებმა ხელფასებზე დამატებით პრემიები უნდა მიიღონ? დაამთავრე. ერთი წამით მიიღე. აი ზაგაცო მე უფრო კარგად აუხსნი რა. თქვენი ეხლა საუბარი ჩემო კარგო რაგვე ფისო ხო? რაღაცა ირეალურად მეწვენება რა. აბა როგორ უნდა იყოს ჩინოვნიკს გამაგებინეთ 1000 ლარი? 1000 ლარი ხო? თქვენ ყოფილ ხართ ბატონებო უნამუსოები. უნამუსოები ხართ თქვენ. ეხლა მე იწურები გახდები და შეშავდა ხო ბატონო? და ყველა როგორ შემაშინეთ ეხლა ძალიან ხო და ეს ყველაზე შეიძლება და დაიწაბე რა ნახაზე. ბატონო აგა დამეცი ბატონო. დაცვა რა ერიკაში ნუ ხარ რა ძალიან ხარ შეიძლება ეგეთ ისტერიკებს და თქვენი დაცვით ნიგა შანტაჟი ყველა გადაცემაში დაინტერესებთ რატომ გაიკეთეს მასობრივი ხარაკირი კონცერნ ტოიოტას ხელმძღვანელობა იმიტომ რომ მათ ნახეს არმენას და მერაბას პროფილაქტიკაში შეკეთებული ტოიოტა მოდი აეგრე მოდი კაი ციკიდე მოდი ჯიგარ დენაცვალე დავაი მოდი კარგი ხარ კარგი ხო ეგ არის დავაი ეგ არის აბა რა გაგვიჭირდა გამარჯობა გენაცვალე გაზზე მინდა გადავიყვანო აი დავილაპარაკოთ რა გინდა ეს გინდა გაზზე გადაიყვანო კი მინდა გადავიყვანო ბერს გიწმავს ქალაქში 4 ტრასაზე 3 მერე შეცო ტრასაზე ეარე რა გაიგე რა ვთხარი შეცო ტრასაზე ეარე მეთქიე გავიგე მოკლედ გამიკეთებთ ხო? კი, რა თქმა უნდა, ბრაჯანო, რა პრობლემაა? წავალ და მალე მოვალ მას. კონეშნო, დავარ მიდი. შენ არმე? რა? ხო? ამის პატრონს რა უნდა და რა თმოვიდა? შეხურები არა, გაკ ვერ გაიგე? მანქანის გაზზე გადაყვანა მინდაო, ე? ვა. კონეშნო. მაცა, იცი რა მაინტერესებს? მე რა ჩვენ გაზზე გაკეთება ვიცეთ? სუში?
კლიენტი მაგუცი ხდის? ხო. Значит, ვიცით რა. აი, არმე. აბა რა ხდება, მზად არის? მაიცა? ბა, მოხვედი ჯიგარ. სუში. გატობი რა. ვა, მაგარია. უკმაყოფილო ხო არ დავრჩები? არა, გენაცვარე რა, უკმაყოფილო. სუში, აი შინაურულად გეტყვი რა. მატორი გამიკეთებია? უკმაყოფილო კლიენტი უკანა მოსულა. რაზმანი გამისტორებია? უკმაყოფილო კლიენტი უკანა მოსულა. აი, გენაცვალე. გაზი ვისაც გავუკეთე, მე უკან დაბრუნებული არ მინახავს ჯიგარი. აა, ესე იგი უსაფრთხოა. ხო, მოწუთ რა. აა, ძალიან კარგი. გენაცვალე, არ არის პრობლემა. 100% აი ჯიგარი ატე ჩაიბა რა. ძალიან კარგი. მაიცა ჯიგარი. მე რაო? აა. სულში მოდი კლიენტს მიხედე რა, მე მეორე უნდა გავაკეთო. მოიდა უკვე? მოვიდა ხო. აა. სალამე. გამარჯობა. ესე იგი უსაფრთხოა, ხო მანქანა? აა, ძალიან მაგას რომ ოქროს ხელები აქვს თან ცოცხალი, ეგეთი აქ არავის არა. კიდამ გიცებულება განახო. მინდა პაპიროს ეძები. მაიდა. აა, საჟი გაკაც გექნება ჯიგალო. აი, გაიგე ხა. აი, როგორ მე მოუკიდებ ხა, გაიგე და. ხო მოუკიდე, გამომართვი ჯიგალო. და მითონ პლუჩი გინდა ამოიღო, გაიგე ესენა. მიდი ხარ, მითონ ცარაფერი. აი, შედი ხარ და აგებ რა, ნაპას უთხარ. რაი მე? რაი მოისა? ჰა? მოისა? კლუჩი ხო გინდა და აა რომელი უფრო საწოდავია? წითელკაბიანი ქალი? თუ ხარი, რომელიც ამ ქალისკენ გაშმაგებული მიირბის. რა თქმა უნდა, ხარი. თუ ზემოთ ხსენებულ წითელ კაბაში, შუტე ბანკის კრედიტ ოფიცერი ეკა ძაბანაძე დაიარება. კი საყვარელო, ახლა მუშაობ. რა თქმა უნდა, შეხვდეთ დღეს საღამოს ადრე და სადმე კაფეში შამპანიური დავლიოთ. ხო, რა თქმა უნდა, შენთანაც წავიდეთ სახლში. მადლობ, რომ სარგებლობთ ჩემით. კარგად. ეს რა 600 ლარი დამაგწირეთ, ა? აი, იქით მიბზანდით რა. იქით მიბზანდე, კი რა არის? ეს რა 600 ლარი დამაგწირეთ, ა? იცი თქვენ დააგვიანეთ. რა დავაგვიანე? თქვენი სახელი? ლადო, მერე ვის რა ფეხები უნდა მოჭამოთ, რა? თქვენი პირადობა თუ შეიძლება? აჰა, ჩემი პირადობა რა. შენ თუ გონია მაშინებ თუ რაშვები ვერ გავიგე. ბატონო ლადო, თქვენ გერიცხება დავალინება არა 600 ლარი, არამედ 1200. რა 1200 ლარი, გოგო, შენ ვინახარ, ვაფშე რა ბანკი ხარ თო? მოგიწ ბანკი ვაფშე რა. ვინახარ, ზაიდან მოდიხარ, ყაჩაღები ხარ თუ ავანტიურისტები? მე მაგფულის გადამწელი არა ვარ ვაფშე რა. ბატონო ლადო, თუ თქვენ დროულად არ დაფარავ. ბატონო ლადო, არა ისა კიდე რა. თუ თქვენ დროულად არ დაფარავ დავალინებას, მოგიწევთ 30% ზეთ. რა 30%? შენი ჩვენ ასევე გვაქვს ინტერნეტ ბანკინგიც და შეგიძლიათ დავალიანება იქიდან დაფაროთ. ნაბოზარკაში. ამას უყურეს შათლაშკა ვირიშვილი. დედა თქვენი რა. ძვირფასო კლიენტო. ხმას როგორ იღებ შენი დედა? ეს ნაბოზარკალები ეს. მადლობთ, რომ სარგებლობთ ჩვენი მომსახურებით. შუტე ბანკი თქვენი წარმატება ჩვენი აპოთეოზია. გვერდზე სოფლის ტყეში მოქალაქეს ადვილად შეუძლია გაარჩიოს შხამიანი სოკო უწინარისგან. შხამიანი სოკოები იგინებიან, ხოლო უწინარები იწევლებიან. აი, როგორ გაყევით ელოდისაც ოლად გოგო, ჰა? რა ვიცი, კაცო. დამპირდა გამგებელი გავხდებიო და აი. გამგებლობა ხო არ არის მთავარი განი? აი, გელოდი რომ გამგებელი იყო და მე კიდე მოადგილე. ხო, მაინც ჩემთან იქნებოდი, იმიტომ რომ ჩვენი გრძნობები ყარია და ჩვენს გულებში ვნებების ქარიშხალი დრიალებს. ეგრე არ არის ძვირფასო. რა ვიცი ახლა მე. აი, მე. ქარიშხალი კი კაია, მაგრამ გამგებლობაც არაა ცუდი. ეგეც მართა. ой მე გელოდი იქნება დავიღუპე კაცო. გელოდი არა ისა კიდე კაცო. არა. გელოდი თბილისში მყავს გაშვებული სამთრის კოლექციაზე. ფეშენ ვიქზია. მოგზანდითა. ამიჯობა.
მოდის ვეძებ. თქვენ ალბათ გამგებელი ხო? დია ხა. ეს ეს ჩემი მეუღლეა. ხო, ძოლი მართ. მაშინ დის მიყვებოდა თქვენზე გელო? გელო? გელო ვიღა ბაცო? გელო დი? ხო, ჩემი გელო. თქვენზე ამბობდა ძმასავი თვენდებიო. დავწანე დენაცვალე. ისეთა. აბა. თქვენ გელოდი საიდან იცნობთ? საფრთხის კოლექციის ჩვენებაზე გავიცანი. მას შემდეგ სულ ერთად ვართ. იცით, გუშინ, ჩემო კუწორიო მითხრა, შენს გელოს ცოლი ყავსო. თანაც ძალიან ყდემა მოსილი და პატიოსანი ქალიაო. იცით, მინდა დაუბრუნო ყველაფერი, რაც კი ოდესმე უჩუქებია. აი ეს ბრილიანტი 3-კარატიანი ბეჭედი. ეს ბაჯაღლოს 20-გრამიანი ბეჭედი. აი ეს ყელსაბამი. ეს სამაჯურიც. თუმცა ეს იყოს. ჩემთვის დავიტოვებ. დიდი სიყვარულის მოსაკონდრად. მაგის თანაკაცები არაფრის ღირსები არ არიან. მიუგდე ეგეცა. მართალი ხარ. ისადა. ეგ ბეწვის გელოდი მიგიყიდა. არა. დამშვიდით ქალბატონო. ყველაფერი კარგად იქნება. რა დამოწყნარებს? ისეთი საყვარელი იყო. ისეთი სექსუალური. ღამეში შვიჯერ ოქონდა სექსი, ის ღამე არ ითვლებოდა. აი ვენექსიც მიყიდა. შენა კიდე სამს ვერ გაცდი. კარგით, მოკლედ მეწავედი. და გელოდის გადაეცით, რომ თან მიყვარს, თან მძულს. ახონდის. კარგად დანდებოდეთ, ქალბატონო. რა საკეთებო? ჩემს გელოდისთან მივდივარ. დაღლილი იქნება და უნდა მივხედო. მოიცა კაცო, მოდია ხა გოგო. აგი ქალაქა. თუკი თემურ ლენგი გაბედავს და საქართველოში კიდევ ერთხელ ჩამოვა, ჩვენ უკვე ვიცით, თუ რომელ სასტუმროში უნდა მოვათავსოთ ესოდენ ძვირფასი სტუმარი. რა თქმა უნდა, სასტუმრო კალიფორნიაში. მე მიშველე. ახლა მე ვარჯიშეთ. რა ვივარჯიშე კაცო? ძაღლი გამომეკიდა, ნისაბა კაბასკირიელი თუ რაღაცა ჯანდა, აი ესეთი. ზღალი დამალილი. ზღალი. დამშვიდე. აი მე და. ხა შემიძლია რა. არი. კუჩაში გასვლა აღარ. კუჩაში გასვლა აღარ შეიძლება. გული ამოვარდაზე მაქვს. აბა მოდი ნახოთ. რუკი უბერი. ხელი გაწიე. ხელი გამიშვიმეთქი, ბიჭო. რა იყო ვერ გავიგე, ძუძუებში არავის არ ჩაუყვია ხო ჯერ ხელი? რა გაცინებს ჩაუყვიათ, მაგრამ შენაერ საზიზღრებს არა რა. რატო ვითომ ერთი? იმიტომ რომ შენაერ იდიოტებისთვის არა 100 რომ მქონდეს ერთს არ დავანახო, იმიტომ რომ ჩავაყოფინო. დეგენერატ ნიშასნი. ანანიესტი. ნადარჩიკ მამაგი, გეხმეთები ხლიკი, ბიჭო ხლიკი. რა ხლიკი? ზადარი აქ ხლიკს რა უნდა ხლიკს ხალო? აქ არის ჩემ ძუძუებშია ხლიკი. ე რა გაყვირებს ამოიღე. მე თვითონ ვერ ამოვიღებ, ძალიან ხუშე ხო მაჩო ხარ არა? ცხოვრას ლიზის და такой ხალონი ხელს ვერ კიდევ, сразу как номер закатила, ზემოდან პათოლოგიდან ჩამოვარდა, შიგ ძუძუში მოხდა. ჩემი ყავი ძუძუში ხელი მოკიდე. ეგეთი რა გაგიჭირდა ხარო, ჩემნაირმა არ მოკიდეს მაგას ხელები და არ ამოიღო. რა ყოიყეს? ხო, ნუ რა მოგივიდა ჩაყავი ამოიღეს ვერ ვიტა. სანსალი. ასე რომ კონდეს არ ჩაყობ შენ მოწლატო ძუძუებს ხელს. მე ხედავ რა ქალებში ვარ. ნიგოდნიკ ნიგაიაე. ой მე რა გაბაკეთო. მოკდი ხლიკო, მოკდი. ვერაისა მოკდი. ანბანი ერთ დღეში არ შეკნილა. არც 2-ში, არც 3-ში, არც 4-ში, არც 5-ში, არც 6-ში და თქვენ წარმოიდგინეთ, არც 7-ში. ჩ ჩ ჩ
პროფესორ ალბერტს და მის ასისტენტ შაკოს მხოლოდ ერთი დაბადების დღე ჰქონდათ. ის დღე, როცა ისინი გაჩნდნენ. დანარჩენი ცხოვრება მათ მეცნიერებას შესწირეს. ო, სად წავიდა, რატომ ვერ პოულობ? ღმერთმა, აქ არის, აქ არის. პროფესორო, ბატონო ალბერტ, ვიპოვე, ვიპოვე როგორც იქნა. აი, ჩემი შექმნილი აპარატი, რომელიც იცით რა შეასაკვე? აი აქ ნეხს ჩაკლით და აქედან ოქრო გამოდის. ახლა დაიკიდეთ კოლეგა შაკო, რადგან მე უკვე მივაკლია საქართველოს გაბრწყინების ხელისშემშელ ყველაზე დიდ პირობას. და რა არის ეს? ეს პირობა არის ჩვენი გეოპოლიტიკური მდებარეობა. ეგრეც ვიცოდი რა. ესე იგი უკვე აღარაფერი გვეშველება, ხო? მწუხარება ნაადრევია ჩემო შაკო, რადგან მე უკვე გამოსავალი ვიპოვე და ის თქვენს წინაშე. ეს წინაშე? დიახ. კარი? ეს უბრალო კარი არ გეკონოთ. ეს არის მეგა ტრანსპორტალ მეტალოპლასტმასი და თუ დაუკვირდებით მე გვერდებზე მას მიუმაგრე ექსტრა დიფუზორი. ამ ეკრანზე ჩვენ შეგვიძლია მივთითოთ ნებისმიერი ადგილი და კარის გაღების შემთხვევაში ჩვენ იქ აღმოჩნდებით. მართლა? რა თქმა უნდა. აბა მითხარით თვითფასო შაკო, სად გინდათ რომ მოხდეთ? ავიცი მე მინდოდა რომ სულ Amazon-ი დამეთვალიერო. რა პრობლემა? ამა, მოკოგეთ? Amazon-ი. საკმარისია. Amazon-ი. მაროჟნე, მაროჟნე. რაღაცა პრობლემა არის. მე მგონი პორტირების კონდენსატია გადახურებული, ჰა? მარა, უბრალოდ სიმძლავრეა დასაკლები. აი, ასე. აბა ხოლმე კიდევ ერთხელ გამიმეორეთ, სად გინდათ ისევ ამაზონი? არა, ლონდონი იყოს. შვენიერი არჩევანია მოქოქეთ? ლონდონი. საკმარისია. მასაშე, ლონდონი. ლონდონი? მარჟე, მარჟე. ხუბერტო, ჩემო, ახლა რაღაშია პრობლემა, ვერ გავიგე. იქნება და სიმძლავრე დაგვაკლდა. მართალია, გამოთიშოთ ლამპა? ახლა კი მითხარით, სად გნებათ რომ მოხდეთ? ოღონდ ძალიან გთხოვთ, კოლეგა შაკო, მითხარით რაიმე უფრო ახლო ქალაქი. ბაქო? არა. ერევანი. არა, ძალიან შორს არის. ნუ მაშინ თბილისი იყოს. შვენიერი არჩევანია თბილისი. მოხოქეთ თბილისი. საკმარისია. ასე, თბილისი. თბილისი. ორი ნაკინი თუ შეიძლება. რა მაგარი ხარ, ბატონო პროფესორო, როგორი ძლიერი. ეჭვი არ მეპარებოდა თქვენს პროფესიონალიზმში. ნაკინი. მარცხლის ნაკინი, იმედად. აა, დიდი მადლობა. ოო. მაშ ასე, არის, არის, არის შეკაცხელი წარმატება. ბავშობა გამოსწენდა. არაფერი არ ჯობია. არაფერი არ ჯობია სივრცის პორტალიდან ნაბინ და ნაჭამ მარცხლის ნაკინი. ძალიან მაგარია. თუ იკითხავთ, რა უფრო მნიშვნელოვანია ძირძველი თბილისელებისთვის, სანჩიკასა და გუგასათვის, მაპი თუ თავანის დროზე ჩაბარება? პასუხი ასეთი იქნება. რა თქმა უნდა, მაპი. აუ სანჩი, ბიჭო, ნიკუშას დედა რო გაუთხო და აზი ხალხო. აი დედა გაუთხო, აი კაცია, აი შენ სიყვარულს ვიცავას. შენ შეყვარებული გაუთხო და მე დაგაუთხო, ეხა დედას გაუთხო, გაუსამდა ტიპს. აუ, ბიჭო, მე გაუსამდა. აუ აი ერთი და ტაქსი გაიჩი. ტაქსი. აუ ტაქსი. აუ რავინ არ მიჩვენე, გაიჩითა, დო, მაიც ხა მე დამალაპარაკეს დიოფია. გამარჯობა. აუ, ვაჟას ზეკთან ხუთლარად გავგვიყვან. აბა რამდენად გავგვიყვან? აუ, აი რა უკვე არ მინდა რა, რაღაც დანდებოდი, დო. ვაზე ხა, რვალარიო, დო. და რვალარად როგორ უნდა გავი? ხუთლარად არა, ო. აი რა. აი გამოდი რა, მე გავაჩე. ეხა მიყურეს.
აუ სანჩი კამეს სიძველი არის ბიჭო მერობიტი და ხო გახსოვს პირობიტი გაიხსენ ჩემი ძმა просто ეხა ყარებს მაგრად მოაჯახულოთ რა და შენ წადი ას ხო ეხა ძმა კაცთან რაღაც მაზიანი მაქვს რა მოგები ელი ამის ბრო დედა ზიმონაზე ხარა ეს განდონი სიმო ხუთი ლარი არა ჩამოს ბიჭო მაგრამ ჩემი ძმა სამლარად ვაიღეს გაგვი ხო კი კი დაჯექი დაგიყავ შენ აუ საგოსან აგარი კაცი აგვიყვანე გამარჯობარ რაც მეგულოდებია აუ ჩემი ძმა ხარ ნო დაგო დაიხარ საქართველო მალე გაფრთხინდება შეისხავს არწივის ფრთებს ცაზე თეთრი მკრედი აფრინდება სიყვარულს მოგვიტანს ბებს ღმერთი მოფესინა დღეს ეს დღე მალე ინაგებს საქართველო გახდეს ფლიადი შვენი გულები სიხარული დაენდება ყველა ქართველი სოცნება სრულდება შვენი გულები სიხარული დაენდება გვიხაროთ ეს მალე მალე საქართველო გაფრთხინდება განსე არასოდ გამდგარა სამშობლოს დასაცავად დამდგარა ქართველი მებრძოლად დაბადებული სამშობლოსათვის თავდადებული თაბარი დროშით გადავიაროთ ავწიოთ მაღლა ავაფრიაროთ თაბარი დროშით გადავიაროთ ავწიოთ მაღლა ავაფრიაროთ